Და გადავიდეთ ამ კატეგორიის მეორე კონკურსანტზე. მაშასე, ლიგეა, ჰილერი და მანუკა, ანუ ჰილერ მენსონ. ისტები ამ ტიპზე. აი მანქა ძალიან მომწონდა. გუფი ჰილერ მენსონ. ჩება? თუ მიდის? ჩება. ჟანრის არჩევა, სტილი,
აი რასაც ვთავაზობთ ავტომატ ზალარო შეიძლება რაც შეიძლება საინტერესო ერთი რომელი გითხარით კიდე საჩვენებს მე მე შევთავაზობ თუ გახსოვთ გამოჟღერო არ გამოჟღერო ისე არ გამოჟღერო მაგრამ დავითორე სამომავლოდ მოვიდა გადაწყვეტილების დრო და თუ შეგვიძლია გითხრა ფიქილერ მეს რჩება თუ მიდის Ulis, povorata kamela, da, drugi killer menzo.